ჩემს გაქი ეხმეროდი ნომიცასა. და თქვენმა გალობამ უნდა გვიშველოს რამე. მეტი საქმე არ აქვს, ლაზარეს ახენ დაგიგდოთ ყური აფრუჭეჭე. ვერ მოგართვით, არაფერი გამოგივად. ლაზარე, ლაზარე, სასღრუბელიო, თბრო. შენის გითხარი ხორველად რა მოუხოთორება? გვალვას როგორმე უშანად გადაურჩები. სოსი! თომა. ხორველა ისეთი ვინმეა, სანამ შენი ლეში კარგ არ გამოძღება, არ მაისვენებს ვინ. რას ამბობ, თომა? უშექრუების მტერო, რადგან ეხება ყველას კოკა, ჰა? ჯავრიდგან არ ვერას გახდი. აი, ყრალოსა. მარჯვენა შეგენაცვლე. მოიდა, ყველა მოვა. მიიღე სოსიკ. მაიც ვნახო ყოლაი, გრნანოს ქალის ყოლაი. შენი ჯირივე შენი დინა. ჩე! ჩე! შესამლე შენა! ჩე! ბიჭო, ვისია ეს საქონელი, ჰა? ჩემია. ჩემია. შენ თვითონ ვიღაცი ხარ? აი, ვიღაცი ხარ მეთქი? დარეჯანისა. დარეჯანისა. ვალიდანა. ამ ჩემ ჭალებში აღარ დაგინახო, გაიგე შენა. შენ არა, არ ვიცი რა ვინა ვარ. ზურაბი ვარ. შატაძე. აშა. აჩუ! ძალიან კი გამითამამდით თქვენ, აი. დედას გიტირებთ სუპელას და აჩუ მეთქი. ო ტა-ტა-ტა-ტა, მოიტა ზურაბი. ტა-ტა. აჩუ ტა-ტა. დახე ბიჭო. ერა მოდენა თევზი დაუჭერია. ბეწინასა თუ პრეწინასა, ჰა? შენა ვაჟბატონო. ვინ მოგცა უფლება რომ ამ ჩემ ჭალებში თევზაობ, ჰა? ერთი თვის წინ არ იყო თავადო. ეს ადგილები ქევხიაშვილს რომ მიხყიდები. შენ რეგვენო? ქევხიაშვილს მე ჭალა მივყიდები. დინარე კი არა. ო, და იცოდე ერთხელაც თუ მოგატანე ამ ჩემ წყლებშია. ტყავს გაგაძუ. სულ დამასხნენ თავზე და ეი, სათლი დამიბრუნე თავადო, სათლი. დარეჯანის ბიჭო, ერთი ცხვარი შენზეა. მოიტა ზურაბი ტა-ტა-ტა. ლომა და ხვანა ნოპობები არა? საკვირველია. დედალოცილი ღმერთი, ზოგ კაცს გვარიშვილობას რომ ისცემს. ჭკუას რად დაუჭერს ხოლმე, ა? ერთ წუთში 500 მანეთის შეჭმა თქმუნა გაგონილა კაცო. ჯერა დარჩა მამამისისა და რაც დარჩა იმასაც მოსად გადასჭამს. სიტყვას ბანზე ნუ მიგდე ბეწინაძია. პირდაპირ მითხარი. არა. ვითომ რას მიწუნებს ზაქარა? რატო პირდაპირ არ მაძლევს პასუხსა, ჰა? არ კი გითხარი ჭკუაში არ უჯდები მეთქი. რატო კაცო, რატო არ უჯდები ჭკუაში? რა ვიცი, ბეწინაძეო. შენ რაღაცას მიმალა. რას უნდა გიმალავდე, ბიჭო? ხელმოკლებებით აქ წუნობს. ხომ იცი შაძლებული კაცია? მე ქალსა ვთხოვ მაგასა, ქონებასა ხო არა რა? რა ჭირად მინდა ზაქარას ქონება? უარესად უნდა მატირო და მავაგლახო, რატო ადგილზე არ დაესე? ლალო, ახალი ხო არაფერი გაგიგიათ ბეჟანისა? ვერაფერი დარეჯან. აბა ვის უნდა გაეგომი, ამათ თავს ვერ ვანებებ და. ქვეყნის ბიძაშვილ მამიდაშვილები გყავთ და ერთმა ვეღარ შეიდვა თავს, რომ წასულიყო და იბიჭის საბოლოო ამბავი ჩამეეტანა. ვის აქვს ჩვენი დარდი? გაიგიო შენი თხილები. გაიგეთ ახალი ამბავი. საბრალოში კიდევ 6 კაცი წაუქცევია ხორველას. ღმერთო შენი ძალის ჭირიმე. შენ დაგვიფარე მეტი უბედურებისაგან, შენ გვიშვენ. მადლი გამაელია შვილო სოფელსა, მადლი. ეს ხოლერა ცოდვიანი სოფლის დასაჯელად გააჩინა უფალმა. ნამუსი აღარ სადაა და დანდობა. ურთიერთ სიყვარული და შებრალება გააქრა და სოფელი წაწყდა. დღეს კაც სოფელი თავისთვის უნდა, მარტო დღეისათვის ფიქრობს. სახვალიოთ აღარ უფრთხილდება. მოხვედ იგიო. ეგრეა, ეგრე ნინია პაპა. ეგრეა. გამო დაღლყორი ქვეყანა გახდა პაპაო, დაღლყორი. თეთრო. ჩემი ბალღი ხო არ დაგინახა? არა დარიჯ. ილაურის საქონელი უნდა ამერიკა სადარინეთ აქამდე. გადმა ადგით ფეხი. ხელი უკიდავ ხმალ. აბერო! თბილისის აკადემიის აღშფოთება. ბალღო, რა ეშმაკებს უზიხარ ამათში და არ მიეპატრონები თავი ბეჩაობას? პატარა ხანს ვიქნები რა, დედი? პატარა ხანს იყოს დარეჯან რა მოხდა? საქმეს მიღებო, საქმეს ის ურჩევნია. ჩვენ რა? საქმე დალეულები გვნახე ქალო. ვიცი მე თქვენი საქმე, ვიცი. უცლები გაქვთ თავზე ჩამოცლული. თუ არ გასტყერით და კუჭები არ ამაიყორეთ, თავი კაცად არ გგონიათ. აღარ წმინდა ადგილი იცით და არც რა. ადექ მეთქი, არ გესმის? აი, გადექი. აბა კარგი, ეჭეკავ ძალო, კარგი. არ დაავეჭავ, უფრო დაგვეჭი, მართლა ეგრე კი არ არის საქმე. მოდი მიცვალებული სადღეძოლო დაგვილია. აბა. ამარ. ალი. ალიე დარეჯან, ალიე. შესანდობარის უკან დაბრუნება არ იქნება. ო, არ იქნება. გამართლ, გამართლ, ირონი ვიტყვინო. აი. შეიწყალო შენი დედმამა. შენი ძმა ბაინდური. ქირილაი შეიწყალოს ხალხო სოფლისად გამასადეგი კაცი იყო. იყო სამი. სულ ყველა წასულის ხსოვნა იყოს. განათლოს ჩემი კაციც იმ ქვეყნად. მაგარი კაცი იყო და მაგარი ვენასვალი მისულსა. დროც წავიდა უდროც. დალიე დარეჯან დალიე. აა დააყოლე დარეჯან. ხორცი არ მინდა რა. კაცებო. ო. ე ბალღი არ გამილოთოთ თორე აეშუბს ხო ხედავ. ო, მუქარა მაგარი იცი დარეჯან. მოკოდეს დარეჯანი თქვას და არა ასრულოს კიდეც. მაიტერი ჩამასი, ჩამასი. ეი, დამატნა შენმა სურვილმა. თუ არ დაუსველე ძვლები მისი სული შემამწება. გაგირდი შებეჩაო შენ. აკაც მეტი მოუვიდა საჭმელ სასმელი იქრა თავპირზე ასხამდა. გაუშვი ხელი. გაუშვი ხელი. რას გადამეკიდე ქალი არ იყო დაგშეშავდი გემოზე. და. შენი ქორწილი და დღეობა შენი სახლია, გაიგე? აღარა გაქვს გული, აღარც სახლზე, აღარც საქმეზე. კაცი ეგრე როგორ უნდა გაეთველინოს ქალის სული. დაიწვას იმის ქალობა, როგორც შენ არ დაგწვა და დაგანება. იმ გოგოს ცუდად უმიხსენებ, დედი? აი რა, ბეჩავს დღეს ახარ გაჩენილი, რომ ვერა შეგასმინერა. რა გიყო, რითი გიწამლო მე თავმკვდარმა? ნუ მოთქონ თუ ღმერთი გწამს. მე არ ამჭირსა სატირალი. ისიც კი არ იცი, შე ბეჩაო, უყვარხარ თუ ეჯავრები. ქემხიაშვილებს როგორ უნდა ეხვეწო? როდემდე უნდა იტანჯო ეგრე, როდემდე? მანამ პირში სული მიდგას. ვაიმე. რა იყო? შენ არ იტყვი ხოლმე, კაცი ტანჯვისთვის არის გაჩენილიო? ეგ კარგად აგიხსომებია. ჯაბანას ააკითხე, ჯაბანა საქმე მაქვსო, გაიგე? ჰოი და მოიტა თქვენი ბატონი! არაფრე! ბიჭო, არაფრე! შენც გამოდი ყვიციანო შენა, ხო იცი არა, მანდა ხარ ტიებში ბიჭყუნული. დამაცა, ცალკე მოგელაპარაკები შენა. მოდი ონოფრე. მოდი ბიჭო. მოდი ბიჭო, შენ ბატონთან აი ბედი შენი რო კაი გუნებაზე დავა. ბიჭო. ბეწინა ხო იცი? როგორ არა? ო და აი ეგა, იმას ჩამოვარდ. ჩემ ტკლებში თევზაობდა და იოლად გადარჩენილა. ხო. ნიკას ხო იცნობ? რომელსა? ჭედელსა? ხო, პაშა. ხო და აი ეგ კიდე იმას დავარქვი. ამას წინ ებრძე და ქუდი არ მომიხადა. ფეტის ღირსია. ხო. ჯერ სადახა. კიდევ ამაქვს რაღაცეები. მოდი აქა, მოდი. გიოს ხო იცნობ? აბა რომელსა? აი რომელსა და იმ დაფეხვილ მამაშენს. ვიცნობ კი არა. ო და თუ იცნობ, აი ეგოჭი, იმას დავართვი. შენი დანა ბოთეს რო ვინახავ, იმი გულით ვინა. დედა უტირე, ეგრე მოუხდე. ხო და ხო. ონოფრე, ხატუა, გადრიალდით ეხლა, დაკალით, შასვით, გაატყავეთ, მოხარშეით, აბა ჰე, თქვენი ხით ეხლა, აბა, ამდენი რამ მამიტანიათ ეხლა, თქვენ აღარ გინდათ გაინდრეთ, ვა, აბა ჰე მეთქი, ვიდი დროზე. ой და რა გოჭია ბიჭო, რა გოჭია. ჰა, აბა ეხლა თქვენ თუ იცით რა მოუხდება ამას. ჰა. რა და გასპარას წითელი ხვინო. გავარდი და მაიტანე. მიდი, რაღაც უყურება რა გოჭი გაუზდია გიოსა. ოი რა, მაიცა ბიჭო. ერთი კაი საუზმეც ზედმა აყოლე. ამ წუთას ბატონო. მალე, შაუკეთე რომ ერთი კარგად შავტრუსოთ. ჰოპა! აბა ჰა, ივაჭრეთ ქალებო, აბრეშუმი გინდა, ფარჩა გინდა, აი ახალი პოლსა მოჭკები. და მოგწონს? აი ეგ ზუსტად ჩემი ზომისაა, ღმერთმა ბედნიერებაში მოგართმანოს. არა, აქილაში მე. აი თუ გინდა, აი ეგ მოგეცი. არა, აი ეს მე. აი ესეც შენ. მოვრიგდით? ფერუბარილი აიღეთ ქალებო, უფრო მოეწონებით თქვენ კბრებსა, ფერუბარილი. სულ ქალებისთვის რო ეწდები, კაცებისთვის რატო არა ჩამაიტანხ ისა? იქნება, თქვენთვისაც იქნება. აბა ნახეთ ხალხო, აი ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს? შედაგ. აი მეთქვა ბედნიერებაში მოგახმაროს. მოუშეკიდე შენ, აი ბუნო ვირი შენ. ვენები შეოხერო შენა. თავისუფალი ხარ. შენ რა გადაგემართა ქალო? ვიცრუა ხიზან არ მეტევა. აბა ერთი მაჩვენე სად არ გეტევა. აბა ნახე. აცი ფეხი. აი. ეგ არა, მეორე. აბა აქ არის ვიწრო. დავიწრო, ზუსტად ჩემი ზომისაა. აიღე, ხმარებაში გაგანიერდება. რა არის შენ სავით ჩაკაცებია მოგიყვანია. კარგი ერთი რა. ვა, პარახოდა მოდის, აბა განი ქალებო, პარახოდა მოდის, პარახოდა. ვა, დარეჯანს ვახლავართ, დარეჯანსა. ღმერთმანი ძალიან მეამა შენი დანახვა ჩემო დარეჯან. მე კი შენს დანახვას ნეტაი შავი კატა და მენახა. რათა კაცო, რა დაგიშავეთ ამ ვაჭრებმა, რას გვერდში, რა გინდა ჩვენგანა? თავით ფეხებამდე სიცრუისგან ახართ ნაქსოვი და იმად. რა არის ეს? დამპალი ჩითია მოგიტანია ქალაქიდან და ჩვენ ზიას აღებ, განა? ეს არის დამპალი. რა არის დამპალი? აბა ეს არის დამპალი? ბაშარის ჯვარის მადლმა ჩიტი დამპალი არა. ისე მძგიშველის ლაპარაკი. კარგი ერთი თუხმეკ წიგ ნუ იცი ხოლმე დარეჯან ეგეთი ლაპარაკი რა. აბა ეს არის დამპალი ხალხო. ვახ, როგორ გიხდება რძალო. ჩემმა მზემ ნაღდად ხატავს რა, ვახ შენ გენაცვალე შენა. ნახე როგორ ჩაქრი შენა. ჩემმა მზემ ნაღდი ქალაქელი ხარ რა. დარეჯან, ერთი ამას შეხედე რა. ერთი ამას უყურე. კალმით ნახატია, მაგრამ არა. დაიმეხე აგრე. ხატავს რა რძალო, ხატავს შენ გენაცვალე შენა. არ მაიხატო თორე. ძალიან მეწყინება. სადა მაქვს ამისი ფული გაქვს? ფული არა გაქვს? ფეშკაში იყოს. შენი სტანა ქალისთვის არაფერი არ მენანება. ელები გააჩერე თორე მე ვიცი შენი. ფეშკაშად არ უნდა? ნიშიათ აიღოს. როცა საშუალება ექნება, მაშინ მომცემს. გადი გოგო. საფეშკაში ქალები ქალაქშიც ბევრი გეყოლება. გედი მეთქი. გედი. ხედავ როგორ გაცხარდა დარეჯან. აი ერთი მითხარი რა, როდის იყო რძლისათვის დედამთილს კარგი რამეები ემეტებოდა, ა? ეგრე არ არის ქალებო? ივაჭრეთ თქვენ გენაცვალეთ, აჰა, ფერუმარილი შაიძინეთ, ბურნუთი ვახ, რა კარგია კაცო. ივაჭრეთ თქვენი ჭირიმეთ, ივაჭრეთ რა. ისე არ დააყენებ ხელსა, როგორც ჩამამდინარე წყალნი არ დადგებიან. თავგზიანი ხარ. ჯანიც მოგდევს, მაგრამ განასვე ეგრე იქნება. შენი პატრონი გჭირდება, მიმხედველი. სანამ ცოცხალი ვარ, იქნები ჩემი ვერუაისთვის. მე ამრე ჭირსაც წაუღივარ. ვერუა ცოლს მოიყვანს. ხომ იცი როგორია ცხოვრება. გინდა არ გინდა ჩამოგშორდება. ბოლო მაინც ეგ არის. დარეჯან. რა გინდა? მოდი. გამამკაცოლად. ხომ იცი ბაღობიდან მიზიხარ გულში. გამამკეთა მადმა შენმა ცურილმა მეტი ახლა შემეძლია ქალო. არაყმა თუ წაგართო ბეჩაოჭკო და იმად ბედავ ეგეთ წარაუგონა საუბარს. მოშორდი აქაურობას თორო ჩემი ბერუაის სიცოცხლემ არ ვირას გიზამ. რა მოგივიდა ქალო, მე შენთვის საწყენი არა მithkom რა. გაშორდი აქაურობას. გაშორდი აქაურობას. გაშორდი აქაურობას თორო ლაშში ჩაგწევრო. რა მოგივიდა? და რა დამოროშორე ეგეთ. კარგი. არ გინდა თავისთვის კარგი. ეს მაგსაც წაუღია შენი სულხორ. მოდი ოქედან. კარგი რამ გაგამეხა ქალო. მოდი ოქედან. შემიყარე ქვეყანა. კარგი დაწნარდი. მაშორე ეგ ჟანგიანი რკინა. გაშორდი აქაურობას. გაშორდი აქაურობას თორო ორ ვირას გიზამ. გაშორდი აქაურობას. დაწნარდი ქალო. დაიგარგი აქედან. ეგ შეჩვენებული. აღარ დაგინახო ჩემ ეზოში თორო ცოცხალი ვერ გადამირჩები წოდა. გადი დაიგარგი აქედან. ამას უყურე. გამარჯობა ჯაბანა პაპავ. როგორ ახარ პაპავ, როგორ? მოხვედ ბერუა. როგორ ვიქნები შვილო? მუხლი აღარსად და ყურთასმენ. აღარც თვალის ჩი. ნეტავი ბრძოლაში ტყვიას გავეგმირე ან ხმალსა ვესხებე. მაგრამ ეტყობა ჩემმა წერამ-მწერალმა ეგრე დამიწერა. იცოცხლე ჯაბანავ და ეწვალეო. მეორე წყალზე დამეწვიე შვილო. ოქშინდებოდა. რა თქვამია მოზარდისა სახელოსა ჭამსო. რად დამიძახე პაპაო? ჯუმა, რა გაყვინს ჯუ? ნახე რა გაჩვენო. აი, გუშინ წინ ვიპოვნე ბოსტანში. ქათმებს მიწა გადაექექათ და გამოჩენილიყო. ხედავ როგორია. რა ვაჟკაცების ნაჭერია, იმათ საფლავებს ენაცვალოს ჯაბანა. იმათ დავიწყებას ღმერთი არ გვაპატიებს, ბალღო. აი კიდევ რამ აქვს. ნახე, ემანახოვლარში მოვხელე. ხო იქნება ორი ადრე. მუხლისა, ბიჭო, მუხლისა. აი როგორები ვყოფილვართ უწინა. როგორი რაინდები გვყოლია იმათ ენაცვალოთ ჯაბანა. ხო, მაგრამ ნამდვილად კაცისაა? ბიჭო, კაცისა, მაშა კაცისა. ჩვენსავით კნინები კი არ იყვნენ. დიდები იყვნენ, მძლავრები. სახედარი რატომ არ გადაგიბია, კაცო? მოიდა. ეკვებულები გუშინ ძლიდან მშივრები ყრიან. მამე აქა, მამე. გამამზეურე შენი ავლადიდება ბეჩაო. გავსო, ბიჭო, სახლი ძვლებითა და ჟანგიანი რკინებით. ნუ გიყვარს ქალო წარაუგონო საუბარი, შენ ამეებისა რა გაგეგება? ბერუა შვილო. ნავთი და მარილი უნდა ამომიტანო დუქნიდან. ეგ ადვილი. ხო, შემოგევლე. აგეს სახედარი წაიყვანე. ჯაბას! აი ჯაბას! აი ბე. ქიზანა მოვიდა ჯაბანი. ადე კაცო, გახედე რამე უთხარა. რა ვქნა? შავწვი ამ კაცთან. ვეღარ აღონეს მიგავხდი. ჯაბას! აი ჯაბას! აა, ბებერო, მემალები თუ როგორ არის შენი საქმე? რა შვები კაცო? ბოლოს და ბოლოს მაძლევ ჩემ ოთხმანეთსა თუ არა? ნუ გვიწყენ შილო, ნუ დაგვძრახავ თუ გწამს ცნობანდობის გამჩენი. მეორე წელია ჩხირი არ გათლილა ჩვენს სახლში ამ ბეჩავის ხელითა. ვეღარა გამადნუ ამ ავადმყოფ ხელმხარსა. ცოტა კიდე უნდა გვადროვო. ო, კარგი, კარგი. აჩუ, ცხელო, აჩუ. შენ გაიხარე შენ ცოლშვილში. ღმერთმა ამრავლოს ფისნიერი და გულმოწყალე ადამიანი. რაღაც უნდა ვიღონოთ, ქალო. თორემ ეგრე არ შეიძლება. Thank you. მოიცი. ხინკალ შავ ჭამოთ წვნიანი გასპარას წითელი ღვინო. სად დაიკარგა ბიჭი ჰა? ზედა წვადები ცვერიანი. დამ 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 ტიტანი ბი დამ დამ დუმ ტიტანი ბი ტირი დამ დუმ დამ დამ დუმ დამ დამ დუმ ტიტანი ბი დუმ დამ დამ დუმ დამ დამ ტირი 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 დუმ დამ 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 რიმ ტიტანი ბი დუმ დამ დამ დუმ დამ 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 დუმ დამ დიმ და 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 დუმ. ურე მაიცა კაცო. უარით გამამისწორა. უარითაო. მე პანხური მითავასა. შენ კიდევ სულ დოღრიალა და წურბელა გიძახ. მას დოღრიალა და წურბელა მიწახ, ჰა? უფრო მეტიცა, მაგრამ ახლა ყველაფერს ხომ ვერ გეტყვი, არა? როგორ თუ ვერ მეტყვი? აბა მოდი აქა. აბა მითხარ. აა! მოვკლავ მაგასა! ცხენი მომგვარეთ! ეხლა გაიგებ გასპარ. ვინ არის მაგ? მოგიგრეხ მაგმრგვალ. რა მოხდა ზურა? კიდევ რა ამბავია ჩემ თავსა? მე დუქრა ჩემი ბიჭისთვის პანგური ამოუკრავს, უნდა მივიდე ერთი გემოზე მივშეშო ის. მოიცა, აკი სიტყვა მომეცი, ყმაწვილო, ქევხიშვილის ქალის დასანიშნად გამოყვებიო და ეი, რა დროს ქალია დედაო ბატონო, მე შეურაცხყოფა მომაყენეს და თქვენ ამ დროს ქალზე მელაპარაკებით. დღეს მე ვერცად ვერ გამოყვები. ხელიდან გაგიფრინდება. ძალიან აქ თხოვთ ვერცად ვერ გამიფრინდება ჩემი სოფო იყვენას დედა ფრინდება დედასა. თქვენ მიბრძანდით. ჩემ ცოდაში ნუ ჩადგე. მიბრძანდით ძალიან აქ თხოვთ. გასპარ, დედას გიტირებ, გასპარ. ოი, და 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 და, ონოფრე, გამამხე, ონოფრე. აბა, ჰე, მოიცა ზურაბი. და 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 და. ჰოიტა! რა შეგწოდი ამის? მე რა იცი ბიჭი? ფეხებში მეჭირე. მოვედი, აი! ბანოფი, ხელი დაავიმანდ, მათ რა ხელი დავიკარგო არც არა. შემოდი. ვინა ვარ მე? ჰა? ენა ჩაგივარდა. არაფრე. დაი მეორე ერთი რა მიწოდა. ჰა მეთქი. დოღრიალა და წურბელაო. მაშ ვინა ვარ მე? ვინა ვარ მეთქი, მუდრეგო. შატაძე ხარ რა? შატაძე ვარ. ხო. თავადი არა? თუ თავადი ვარ? თუ ფშატაძე ვარ? მაშ თუ ქვეშიდან არ გამოდიხარ არა? ამაზე დააწყობ საუზმესა. ამაში კიდევ ჩაასხამ ღვინოსა, გაიგე შენ? არ ვიცი მაგასა. როგორ თუ არ იცი? არ ვიცი. ვითომ რატომა? იმიტომ რომ შენ ჩემი 40 თუმანი ვანიღებ, გაიგე? აი ეს 40 თუმანი გამისუნდა, მე დაიგრათ კიდე. დაიგრათ კიდე ვიქშლი. 40 თუმანი ვეღარ უნდა გადავიხადო, შე ჩოთკის ჭია შენა. ამოდენა სახლკარისა და მამულების პატრონმა. ჩავასხი მეთქი. მოკლავ შე ფულების მუთა. არ ვიცი მაგასა. მოკლავ ამ ხელები დაგახჯო. არ ვიცი მაგასა. რა დაგავლებ ხელს? რა დაგავლებ? მოდი აბა ჩემთან, მოდი აქ. მოდი აბა, აბა მოდი შაგე თავის ბუხარშია. შაგე თავის ბუხარშია. არ გინდა რა. არ გინდა. მაინც შაგდენი. მაინც აბა. აი, მიკბინა, მიკბინა. მიკბინა. ეგ რა მოგვსვლია შვილო? მაჩვენე? არაფერია, წავიქეცი. რა მოგივიდა შვილო? ცუდი ამბავი მოგიტანე დედი. რა იყო? ხინძანამ ჯაბანას ხბორები წაართვა. უი. ეგ ვერ კარგი საქმე. რა გაეშველებათ იმ უბედურებს? ის ბეჩავები მაინც დაენდო მაგარ გასახარებს მაგას. ეგრე უთქვამს. ხორველამ ხელი რომ დაგრიოთ და გაგვიჟიოთო, ჩემი ფული ვიღაც მოუკითხო. მამა სახლსაც მხარია უყავს. მამა სახლის ქრთამსა მოუდებდა. მე დარეჯანი არ ვიყო თუ ჯავრი არ ვიყარო მაგათზე. ადე შვილო შენ პური ჭამე? ადე მეთქი ბალღო. არ მინდა. ლელა აი ლელა ლელა ხიზან შენა ამა მინჩი აქ რა მომიყვანა კაცო? შენა ლელაჯან შენა. შენი ტარტაროზი დედამთილი სახლში ბრძანდება? ჩემი დედამთილი სახლში არ ბრძანდება. გინდოდა რამე? აბა მაგისგან რა უნდა მინდოდეს შენთანა მაქვს საქმე ლელაჯან. აი რანაირი ქალაღაია ამოგიტანე. ბაღდადიდან ჩამოატანინე შენთვისა. მე იმასაც ვერ შევწვდით, ამას ხომ ცეცხლის ფას დაადებ. არ დავადებ ლელაჯან, არ დავადებ. ისე გჩუქნი. აიღე, შენი იყოს. ჩუქებით არა მინდა რა, არა? ჰა, მაინც ერთი და. აი ნახე. აი მაინც. ესეც აბრეშუმის საკავე. აიღე, შენი ფეშკაში იყოს, შენთვის არაფერი არ მენანება. აფსუსი არ არის ამისთანა ტანი ამ ძონძებში იყოს გაყვეული. მოიცა, კაცო, რას ჩადი? ერთხელ ლელაჯან, შენი კვნესამე, ერთხელ მაკოცნინე რა, მეტი არ მინდა. შენი ჭირივე ლელაჯან, მაიცა. მაიცა. აჰა. აი ესეც ფრაციცული ფერუმარილი. აიღე, შენი იყოს. როგორ მოგწონს, აიღე. ლელაჯან, შენი ჭირივე ერთხელ მაკოცნინე. ერთხელ მაკოცნინე, მეტი არ მინდა. ერთხელ, ჰა, მამა გიცხონდა ხო არაფერი მოგივა რა. მოდი მეთქი. აი, ფეხი გაწი. აი. ათრუ დედამთილია, ხალო. გადიდი. ხელი გამიშვი, ქალო, რა სიკვდავინები მოირწმევინები. ბაბათი რა. ქალო, ბაბათი, ქალებო, მეც აღარ მიზავ. ბაბათი რა. მეც აღარ მიზავ, ბაბათი რა. მე შენ გიჩვენებ როგორი ტარტაროზისა ვარ. მაიყვათ, პირში უნდა დავაჭრე, დაოხრეგა რომ სხვა დროს ვეღარ გამბედოს ეგეთები, მაიყვათ. არ გაგიჟდი, გასვამი ხალხო. ხელი გამიშვით მეთქი, გამიშვი ხელი. გამიშვი მე. მოდი აქა, მე შენ გიჩვენებ როგორ უნდა ოჯახი შეცხრა, მოდი. არა, ეგ არ მინდა. ეგ არ მინდა, დაჯახი არ მინდა. დაშვაშია. არ მინდა. დაჯახი არ მინდა. ხელი გამიშვი. ბაბათი, ქალებო, ბაბათი რა. ბაბათი რა, ბაბათი. სახლში გამიშვი. მეც აღარ მიზავ, ვაიმე. ვაიმე მიშველეთ, გული, ვაიმე. სული არ გამო ამასა. აი შენ მე რა კუდავ შენა. აი მკვდარუნე თავი. მაშინ ხო კარგად იყავ ჯაბანას ხმორებს რომ იერეგებოდი. ჭინჭარი მაგას გამააცოცხლე. ვაიმე, ჭინჭარი არ მინდა. არ მინდა მეთქი. ხელი გამიშვით. ბაბათი, ვერც აღარ მინდა. ხალხო, თუ დამყოფა. ოჯახს თუ დამიგრებ რა. შენი ჭირივე რა. ავადმყოფი კაცი ვარ. ავადმყოფი კაცი ვარ. არ მინდა მიშველეთ. ვაიმე. ბაზარი. გული მტკივა. არ მინდა გული მტკივა. ვაიმე. გეყოფა. ვაიმე. ოხრებოდი. ვაიმე. ხო კარგად. ნელას ხო არ ეძებს? შე თქვენს პატრონს მაცხოვრება. ეს რაღა მაიყვანა. შენ გამარტოდი, აი. შენ გამარტოდი. რომ ჩამოხვალ გაფუტრულები დახურები. თქვენ ფერუმარილი გიშველით, თქვენ ჯოჯოხეთის მაჩხალებო თქვენა. აი ახმახ დარეჯან, მე ხო ვიცი რომ ეს ყველაფერი შენი ოინებია, ხიზანა მოკვდეს. თუ დღევანდელი დღე მწარეთ არ განანო. აი. გოგო, გამოუშვი. დაცა შენი დაიგვეხო. იქ ჩემიც არ დაგაიწყეს, დაიგე. ერთიანად გასწყდნენ დეჟანის ნათესავები. ცოდომადლისა რო აღარაფერი აღარ გაეგებათ. ცუდი დროება ჩამოვარდაო. ცუდ დროებას თავიანთი ცუდი კაცობაც უნდა დაუმატონსეთ. რავი, ქეიფებისთვის კარგას ცალიათ და. საით გაგიწევია, დედი? რატო არ მეტყვი, სად მიდიხარ, ქალო? ქიზიყს მივდივარ. რა გექიზიყება, ქალო, რა დახარ მოუსცენარი, ჰა? საქმე მაქვს და მივდივარ. ბეჟანი უნდა მოვძებნო. ნათესავებმა რო გაწირეს, ჩვენ მაინც მე ვეპატრონოთ. სამი თვის მკვდას რანაირად უნდა მიეპატრონო ადამიანო, ჰა? ეგ შენი საქმე არ არის. მაიტა აქა. საქონელზე თვალი გეჭიროს. ქურდბათათების საჯიჯგნად ნუ გახდი. საქონლის დარდი რომ იყვება, ჩემს თავს აღარ ანაყლობ. რომ დამეტაკოს ეს ხორველაა თუ შავი ჭირი და ამატრიალოს. მერე რას აპირებ, ჰა? ხორველაა შენ ვერაფერს დაგაკლებ. ვითომ რატომაო, ჰა? წიზმარი მაქვს ნანახი. შენი ხელით უნდა დავიმარხო შვილი. მე კიდევ სიკვდილს ჯერ არ ვაპირებ. აბა, მე წავედი. აჩუ. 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 გადმოადგი ფეხი. ავი დამანებე თორე მე გადავხდები ეხლა აქედან. ო და მაშინ აი გური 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 გარი გური გური გარი გური გური გარი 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 გური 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 გარი გური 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 გარი. ბეტინაძია! ბეტინაძია! რა იყო ბიჭო? შატაძე ზაქარასთან მისულა. სოფელსაც ხოვლობს. ესე რა ვთქვი რა მოხდა? აბაზე მეტი რა უნდა მოხდეს კაცო? ზაქარა იმ დამთხოულ ზურაბს ქალს არ გაატანს. რომ გაატანოს? გაატანოს არა გამოატანოს. ოი ჩემო ეს. შენ მიგიხარ? შატაძის ბიჭმა. ხო, ნო, რემ? ხო, იმანა. ბეტინაძია. კიდევ ერთხელ რომ იმეგზავნო იქა? ჰა? ბიჭო. რით ვერ გაიგე? რომ მაჭანგალად არ ვარგივარ. მაშინ რა ვქნა კაცო, ჰა? რა წყალს მივცე თავი? რა ვქნა? რას კირშევიცი? რაც იქნება, იქნება. მიდი ზაქარასთან და სათქმელი პირდაპირ უთხრა. არა, მაგას ვერ ვიცამ. ეგ კი არა, სოფელს სათოფელს რო ჩაუვლი, მაშინაც მუხლები ბეკეცება. ბეტენზია შეიჭირიმი რა. კარგი. ამ საღამოს ავალ და ერთხელ კიდევ ვცდი. ამ საღამოს გვიან იქნება. ეხლავე უნდა წახვიდე. გითხარი ამ საღამოს ავალ მეთქი. საღამომდე ისეთი რა უნდა მოხდეს? ბეტინაძია შეიჭირიმი რა. გეხოცები ვარს ნუ მეტყვი ბეტინაძიაო. ეხლავე წადი რა. კარგი, ადექი. რა ხათაბლა გამიხდი ბიჭო. ეს თევზის რაღა ამდენად ამოდის. საქმის დარდი ნუ გექნება. აქ მე დავტრიალდები. გითხარ ეგ სამი არ იქნება მეთქი. კაცო, შენთვის თუ შვილია, ჩემთვის კიდე ნათლული. ხო იცი, ურიგო საქმეს არ მოვინდომებ სოფოს თვინად. რასაც ხო უნდა გაუწიო ანგარიში, აგე? ხორველა კარზე მოგდგომი. ხორველით ნუ მაშინე. ჩააბარე ქალი პატრონს. თორემ ხვალდაზე გრამოგველის კაცმა არ იცის. ბიჭო. რა არის ამდენი შეიკეთებია? მტრის ოჯახში ხარ? არ გეგონოს. შენ ქონებაზე ეჭიროს თვალი. ქალი მომცეს, მე მეტი არაფერი მინდო. მაგაზეც ეტყობა რა ჭკუის სკოლო ფიცა ბრძანდება. დედაკაცო! რა იყო გასულ? ეგ გოგო მარშორი აქედან თორემ არ ვიცი რაც ვიზამ. შედი გოგო სახლში. რა იყო ეზოს აღარ დამაგვევინა. მომას უყური ამ ჩუმჩუმელას ამასა. რო გეუბნებიან შედი სახლში, შედი. გამარჯობა ნათლი. ო, ჩალხიას გაუმარჯოს, ჩალხიასა. იდე იჩხუბე ბიჭო. რა ვქნა მამი, გული არ იცმეს ეუხერი და ჭრილობაზე წამალს არიდებს ეს მამაცაღლი ესა. აუ პირი მაინც ჩამაიბანე, როდემდე უნდა იარო დასაცმელებულმა. ბიჭს დაუმრობა უნდა ეტყობოდეს მამი, ეგრე არ არის ენათლი. ო, ეგრეა, ეგრე. ისევ მაჭანგლად ხო არ გამოგაგზავნეს, ა? ნათლი. მაშა. დამცინე. გაცინვას კაცი არ მოუყავს. ჰა. რა პასუხს მაძლევ, ზაქარ? ჰა? ხორველა კი არა. ქვეყანა რო დაიქცეს. ქვა-ქვაზე რომ არ დარჩეს. ტყი კაციშვილს ქალს მაინც ვერ გავატან. რატომაო ვითომ? რატომ შაშჯე გვირზეთ? წოდვიანი შვილია და იმიტომ. მაგის მამამ კაცი მოკლა და ტყეში ამოხდა სული ნადირივითა. ზაქარ, მამის წოდვას შვილს ნუ მოკითხავ. ბატონმა ადამიანს ძალით ჩააკლა თავი. აგი მაგის ჯავრმა გადაიყოლა ის უბედური. რაც არ უნდა თქვა, მაინც სულ წაწმედილის ნაშიერია. გატყობ, აი, შვილი იმ გაოხრებულ მექალთანეს გინდა მიუგდო საჯიჯგნად. ვინ მექალთანეს? ვისა და იმ ნაგიჟარ ზურაბსა. შენ რა ყვავი დამჩხავი ბიჭო? ჩემს ქალს ვისაც მინდა იმას მივცემ. მინდა მექალთანესა და მინდა მეკოტრესა. აი იმ სულკატიანს კი ვერ დავიმოყრებ ვერა. იცი რას გეტყვი? ზაქარ! მამა ჩემს თავი დაანებე, თორე არ ვიცი რას ვიზამ. წუნობ დამიწუნე. მამა ჩემთან რა ხელი გაქვს? აგევისა მაჯანგლობდი. წყვილად კი არ ვთქვამ, ვიცი გვარზე ხდაცო. ნერდი ზაქარ, გულს არ აყვე. აბატონებს მაგი მოუვიდა. დაიკარგე აქედან არ წავა. სანამ ეგ მამი ჩემი სულ შენდობას არ ათხოვს, აქედან ფეხის მომწვრელი არაა. ამიშვერთი თავი გაუხეთ ხომ მამა ძაღლსა მაგას. ამიშვი. ვაი ჩემს მოსწრებას. აი ბირდით ვერ ეგა. ეგ მამა ძაღლი ეგა. ვაიმე ქალო, ვაიმე. ვინ არის მამა ძაღლი, ე? ბალღო! შენ წერას ხომ არა უტანი ხარ, ა? მას მამის სულს რაზეც მიგინებს? მამას რად მილანძღავს? ჩალღო! ჩალღო გაჩერდი! შორიდან რა სადიდგლობ, ეზოში ჩამოდი? აჰა, ჩამოხდი. მიბრიყვე პოვოლი რო ვარ, არა? ვერ ვამქვია, ტიკაციშვილი, ვერ აცვალე მამი ჩემი სულსა. მოდი. აი! გამიშვი! უხარდი წამაიღე. უხარდი რა გინდა ბიჭო? მაიტანს და გაიღებ. გამიშვი! ჩალხო! რა გიყო? ჩალხო! იხი ხარ. ხომ არ გაგიჟე? მართალია. ნუ გეშინია, ნათლი, ნუ გეშინია, ხელი მაქვს გაწაფული ყურებში. ეგრე. ედი გაკონტრე. გამაგებინეთ. რა ამბავია, თოთია? რა მოხდა? აგეზა. უბედურება არც ისე შორს არ ყოფილა, როგორც შენ გეგონა. გავიხსნოთ ბიჭებო, ჩქარა. ეს რა მიყვეს, კაცო? სირცხლით თავისად უნდა გამოვყო. არა უშავს. გაიზრდები და დაგავიწყდება. რა დამავიწყდება? ეს დღე დამავიწყდება? მორჩა და გათავდა. მარგიო? ეხლა ყველაფერი ამაოა. რა დროს შენი ეგეთები? დაშუშმენ. ჩადე კალაპოტში. აღარც კალაპოტში ჩადგომა მინდა და აღარც აღარაფერი აღარ მინდა. შავი ჭირი და ხორველა მინდა. ხორველა. ხორველა. წავალ, სოსიკას მოვძებნი. ჩავეხვევი და იმასთან ერთად მოვკვდები. ეე, შენ ხომ არ გადაირიე ბიჭო? მოიცა, მოიცა. გამიშვი ძიავ. აბა რად მიშლი? აღარ მინდა ეს სიცოცხლე და ძალია. მოიცა, მოიცა ბიჭო, რა გეჩქარება? ხორველას ძალიანაც რომ დავემალოთ, მაინც მოგძებნის. წამოდი შვილა, თითო-თითო გადავკრათ. შესამდობარი უთხრათ საკუთარ თავს, სანამ მიქელ გაბრიელი მოგვაკითხავდეს. წამოდი, თორე მეც აღარ შემიძლია, დამაწყდა ცარხვები. ეს რა კარგად მოიფიქრე. საკუთარი თავის შესანდობარიო დავლიოთო, კაცო. საკუთარი თავისა, მაშა. წამოდი, წამოდი. ისეთი ღვინო და გალევინო, ყველაფრის წამალს რომ იტყვიან, აი ისეთი. სიკვდილი ცოტა ხანს მოიცდის. ვაკი სოფლის კეთა და უთუდი ხავდებოდა. გაუშავებია, კაცო. დაინახე, როგორი დუჟი დიოდა პირიდან. ეგრე იცის ხორველა, კაცო, ეგრე იცის. იქნება გამობრუნებული ხო? ესე ჩვენი მტერი გამობრუნდა იქიდან, როგორც ეგ გამობრუნდება. რა გვეშვა? ახაბაკას დაეტაკა. ხო დაგვეტო, ჰა? რას ამბობ, ცოდუა კაცო? მირი შენ კარგი გამიგე. რა გვეშველება კაცო? გაჩერდ მანდა. რა გინდა კაცო? აბა ნახე. დავკვეში თანა გა. დავკვეში რა. ახლა მაგ კაცო, რა? რაში? მომისოთ ღმერთმა მომაცოცხლოს. რა რო? რა და? გაიხადე ტანსაცმელი და შენ ხელი დაწვი. შენა კაცო, რა დროს ხუმრობაა? გავიხადო განა მეორეც ამა. ეგე, გადმოდი. გადმოდი მეთქი. გავხდი. გასაჭ კაცო. გეგენა ჩემთან არ იყო. იყო, მაგრამ მაგან კავით ათრია, შეკიდა ხელი მოხკიდე ხორველიანსა. მოკიდა ხალხო. ეგრე. მოკიდა. მაშა რა ხუმრობთ არა? ჰა? იყო. უნდა გაიხადო. ხორველა ხო არ შეხრის ობეცა, ჰა? თუ, თქვენი. ამაზეა ნათქვამი ვირო მადლიო. არა, რა მზიდა? რა მინდოდა ამ ხორველიანთანა? რაზე გამოვიდე თავი ახია ჩემზე? აგრე მომიხდება. აი აგრე მომიხდება. სად მიყევართ, კაცო? მიდი, მიდი, გაიგე. რა მაინც არ ყოფილა ბიჭო? რა სახლში ჩამოვიდა ხალხო ამ ხორველასა სახლში. თუ რო არ იცი კაცო, რას მიშევი? გადი მდინარეში. გადი მეთქი. ვაიმე, ცივია კაცო. გადი თორე მოვიდა. მიდი, მიდი ბიჭო. ჩაყავ თავი. ერთო, რა ფეხებში მედები ეს ხასასაუთა. მეთო ჰა, ჩქარა, ჩქარა, ბუდი მალე, ჰა. ეს რა გადავეყარე კაცო, ეს ბიჭო ნახვა. გამოვიწე. გამოვიწე. ჩქარა, ჰაჩი, დავე. აბა, დავე. ჰაჩი, დავე, უჩი მოდარ ხადო. აი, ხადო, ხადო. გამომართი. ღმერთო შენ, სოფო შვილო, ეს და დღეს მომასწარი. აქ ხელი მოუმართე ჩემს ოჯახს. აჩუ. ჩქარა, ოჯახა, ოჯახა. ადი შვილო, ადი. ბიჭო, ბიჭო, წადი, წადი. ბავშვები წაიყვანე, შვილო, ბავშვები წაიყვანე. სიკვდილი მადლია ჩემს, წადი. დედი, დედი, ადი ურემზე ჩქარა. ღმერთო შენ მიშვა. ჩქარა. ჩქარა გიმ. ჩქარა. არ გალიტო, რამე გამამიდა ხარ? ეგრე დღეში ხარ კაცო. შენი გადავატოვე, შენი რა დროს იყარი ქალო, გამამიდა რამე. ჭირს გამაგიდა შენ. დამაცა, დამაცა. დამაცა შენა. აი ამ ნაჯახითა. აი ესე თითი დასავით. წაგაგდებინე. თავს და. მე რა ყურებ შენა? რეფსა ბედავს იქ შობე ზაღლიალა. ა ბერო, რას უზიხარ ბიჭო? ამდენ ხო ხედავ მთელი სოფელი ტყეში გარბის. განა ტყეში კი ვერ მოგძებნით ხორველა. რაც სოფლის ნახირს ის ბებრის ხმოსაო ხო გაიგონია? სადაც სოფელი ჩვენა? რა დროის სანდას? ხორველა დაგეწოს. გაიარე, გაიარე. სოფო შემცაო. გამოდი სოხელოს რა. მოდი რუა ბიჭო. მოდი აქ რაღაც უნდა გითხრა, პულს უნდა გითხრა რაღაცა, მოდი ბიჭო. საქმე მაქვს. გასპარ. მოდი შვილი, მოდი. განა მედუქნესაც ემუქრება მორველა. მომეთ. ეგ ისეთი. სარხულავ წაგვეშინია. მაგას ფეხებზე კიდია შენ მედუქნე გაკეთოს უმეტეს. ვაი, გავუშვი. ვაი და ერთი რომ უნდა მოსოთ ყუში საგითმა, გამიშვი. მერე უნდა ხვეწო. კარგი გამოდიო. ეგ კარგი მოგიფიქრებია, ღვინო რომ წამოგიღია. ტაიში ბევრი მუშტარი გამოჩნდება რა. მერე მოგება საიქრო შეშმაკებს თამაშ გავუყო. ღმერთოს უცახის მადლო შენ უშველე ამ მართლაც რაღაც. სარგის! სარგის! ერთი აზარფეშა ამაიგე! ვალი სამშვიდობოს გავედით უკვე. ოხ! არა კაცო. ეს როგორ დასტაგებია? ეს ხოლმე ამოტოლა კაცად როგორ წაუქცევია. მოდი შვილო. მოდი. ცოტა ღვინო შავსოთ უფრო იოლად გავაქვთ. ეგ დღეში ვარ. გასპარ. წინათაც ეს ვერ უარ ვიყავ რომ ნახევარი შავრის არაყიც არ შემოგითავაზებია. ეხლა რაღა დაგემართა. ჭირმა ხალგაშლილობა გასწავლა? რა სიზამ? ეგრე ყოფილა. სიმტირი შიშ ადამიანების დათმაკაცებას გონია გაიგე? ღმერთო შეისახელი შინ იმე. ღმერთო დიდებულო, გადმოხედე რა ერთი მაღლიდანა. ერთი შენებულად უთხარი რა ამ ოხერ ხოლველასა, მოხდა სათავე დაკაცო. რა უნდა ჩვენთან? ჰა? რა გვართებს მისი? რა, ვინი მოუკიდია რომ ნარები ახალოთ? ან ღმერთო შეისახელი შინ. მიდი რა ღმერთო რა. ვახ რა ღვინო კაცო. აბსოლუტურად არ ჩვენ გვტემოდე და ასი ღვინო დაულეველი გვჩემოდეს. დაასხი. დაასხი შეჩამრე აღმოშენა. მოდი შვილო დაჯი. დაჯი. პეროჯან, შენ ამობენ საქარას ქალიშვილს თვალეო მართალია. მოდი რა გასპარ, მაგას შევიდე. როგორც გინდოდეს, პეროჯან, როგორც გინდოდეს, მაგრამ აგრად კი დადეკ ხო იცი? შენი სიჩემი აგუნიკას გულის მე ამოტალა ხათაბალა გადავიტანია. აი, არ აგჯერა? ხო. ჩემოზე ვა რა საქმე, აი იქამდე ვისვლა, აი ის არის. რა ქვია ბიჭო ესა? დუელი. ხო. არ აგჯერა, ხო? დალი, აი სოციკას შესაძლებელი ხონდა შემსვათან, ხო? ხო, სოციკას გავუმშვი, სოციკას. ღმერთო, მიხედე სოციკასა. გამოსვლო, გამოსვლო. შენ სასახლეში ვიყავი არა? ორი ფუტი და სამი კილო ისე მიმქონდა. აი ეს მიმქონდა. მოწამო რა შვილო მივიდეთ ადგილს და ისეთი დამანებე თავი რა გასპარ, აუმაშხარე ერთი ჯამი. გამოგიდე, შენ რა გამოგიდე შეგაზაღო რა? ჰა? რა მოგიდე? მიდი ეს სხვარი კი არა ეს ვირი ესა. ღმერთო შენ სახლში იმე. ღმერთო დიდებულო. ოქრედი ჩვენ ხა. უშაჭმელ ჩვენ თავს ამ ოქერველ ვა. ეხლა ვინ მეიტყვის რომ ეს ხალხი ხოლმე რას გამოქცევია? რობას გამოსვლებს არა? ხალხი! ახე! რას კარგი ადგილები იყო სულ ხალხს დაუჭერი აი? თავით უნდა იფიქრო თავით. აქ წამოდით ეკლესიაში უკან ერთი კარგი ადგილი მეგულება. ვა! ვაცა! აქეთ მოდი, ეგ ადგილი ჩვენ ხელს ამოგიდით. ჩემ ხიაშვილებს გაუმარჯოს. აქა როგორ ახარ? ქალბატონო მარინე, სოფო. აბა როგორ გეკადრე? როგორ გეკადრე? წამო შვილო, ახალი შარიკი დაიკიდო. წამო, მე ხოლმე მეყვა მაგის ჯული ჩარეკოს. გადი იქ, გადი. ეს ვინ არის კაცო? გადი იქ ჩარა. ვა! მიდი გაუმე. დედავდათვალო. უყურე ძაღლტიალა როგორ აღმოის. ცუდი ნიშანია დედაშვილობა. ღმერთო შენ დაიფარე ყველა ჩვენიანი. უთუოდ ჩვენ სოფელში მოკვდება ვინმე. ღმერთო შენ. ღმერთო შენ დაგვიფარო, შენ გვიშველე. ჩემასი მაგის ყოფაც ვატირე. რაც არის ეგ არის. შენ დაუკარ! დანახა. ვალერიკა, ნუ გეშინიან. ნუ გეშინიან. იმიტომ რომ ავიღებ გავყერი ფაშვებში ხოლერასა და გულშია მაგასა. ეს ცოტა გავაფრინე, მაგრამ რა კარგია რომ ვაფრინ ხოლმე იცი. ფრი! ვა! სოფო! ნირთი კაშლამა გეტაპა. დარენა ბიჭო. რა მოხდა რა მირთვა კაშლა. გეშვილოსა, ეგ არის ხორელა, ნახე როგორია? უბედური სოსი კაც მაგ დღეში იყო დილას. ეგე, ხელი რო წაულო იმისგან არის. უყურე, როგორ გაუშავებია. ვაიმე. მორჩა, აქედანაც უნდა ავიგარ. ვაიმე შვილი. ბერუა შვილო, სადი მღვდელი მოუყვა უზიარებლად არ მოვკეთ, სადი მოუყვა მღვდელი. არა. კაცი ხდება ჩარე მამაო. ზიარება უნდა, ზიარება. რა, ზიარება. კაცი ხდება. ახლავე. ალი დიაკვანო. ავდივარ მამაო. ახლავე. ვინ არის ის? საცოდარი. კოტორანთ მიხა. რა მოვიდა იმ უბედური? ხორველა შაეყარაო, ხორველაო. ხორველა შაეყარაო. ხო. არა, მე ხორველიანს ვერ ვაზიარებ. ხორველიანს ზიარება არ ერგება. მართალ ზარებს მამაო, არ ერგება. არა, ზიარება. ხალხნი არა ხარ, კაცი ჩავარო და ხელში მეკობრებო. უნდა მე. დაატექი, ქალო რომ იხვიდე რა უნდა უჩვენო. გაქენი ბიჭო, მოიყვანე მოდელი. ნახე რა ბიჭი ყოფილა ბერუა. ხოლმე რაც არ შეუშინდა კაცო. ღვინომ გააბედინა, ღვინომა. ღვინომ არა. აგე ღვინო, აგე შენა. მიდი აბა გაბედე. მიდი. მიხო. გამომხედე მიხო. მიხო, შვილო. მე ვარც ბერუა გადარჩე. თვალი აი, მე. შენი ჭირები გამომხედე მიხო. ბერუა. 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 დათვი ხალხო, დათვი მოვიდა. დათვი! დათვი! ტურა ყოფილა, ტურა! ტურა ყოფილა. ტურა ყოფილა შენი ხორველის სამალი მიხო. ტურა, ტურა. პაპასავი საბერავი მარე ეგონა. შენ მოუკვდი შენ ცოლში ზომა და წონა რომ შეკერქეტო შენ. შვილო მაგადი ხორველა მარგალი ღვინო. შენ შემოგევ. შვილო. სამთელი უნდა დაუნდო ნათვისე ტურასა რომ შვილი მოგირჩინა ქალო. არა გვაწიო გამციცკრა ტურამ ამოდენა ხალხი. შიშ დიდი თვალები აქო. დიდი მესუყური. არულალო რა გვიწეობა დედა. ძილში მაინც მამას ვინმე აღარ აქვს წამსწოთო მადლი. გაივიდე ბერო. სოფო ვერ მოდი. სოფო. სოფო. ნუ თუ ეს სიზმარი არ არის. მაშ ცხადში მოხვედი ჩემთან. სოფო, ჩემო სოფო, ა? მოვედი. თუმცა უკმელ უკმა ამკუწებ. შენს მეტი მაინც არავინ არ მინდა. სოფო. ოღონდ ჯერ ჯვარი უნდა დავეწერო. ჯვარდაწერილებს ვერ დაგვაშორებენ. ჩვენების ამბავი ხომ იცი? ცოცხალი ვერ გადავურჩები. სამარიშიც მომძებნია. დავიწეროთ ჯვარი, მაგრამ როგორ რანაირად? მივიდეთ მღვდელთან. მივიდეთ მღვდელთან. მივიდეთ. მამაშვილობას ცოტა საქმე გვაქვს თქვენთან. ვინ ახარ ბიჭო? აქ რა გინდა ამ შუაღამისას? ბერუა ვარ მამაო, ბერუა. ტყიგაძიშვილო, შენ ახარ. ბიჭო კიდე ვინმეს ხომ არ შახვდა ხორველა, ჰა? არა მამაო, ჯვარის წერა გვინდა. აი ეს ქალი და ესეც მე. ამასაც გულთან სურს და მეც ხომ მოგახსენებთ ჩემს სურვილსა. ღვთისგულისათვის დაგვწერეთ ჯვარი მამაო. შენი ჭირი მე მამაო. მამაო. ვერა შვილო. მოწმეები ქალისა და ვაჟის მხრიდანაც რომ არავინაა? არა შვილო, არ იქნება. არა. განა ჩვენი სიყვარული. ყველა მოწმეზე საიმედო არ არის? ახლა თქვენს დედმამას სურს თუ არა, ისიც რო არ ვიცი? სურთ, როგორ არა? სურთ მამაო. ნუ მამაო, ნუ ისამ ხათაბალა გამოვა, ხვალ გაარიგეთ ეგ საქმე. თქვენც ამ ჭირიანობის ჟამს რა ჯვრის წერა აგიწყდათ. წადი დაიკარგეთ აქედან. წადი. ნუ გადავგიდებ მამაო. უარს ნუ გვეტყვი მამაო. გეხვეწები მამაო. არ შემიძლია შვილებო, არ შემიძლია. ჩემი მაკურთხებლის მადლმა არ შემიძლია და არაფერი. წადით ახლა. წადით მოასვენეთ კაცი. გააძინეთ. ხვალ შვილებო. ხვალ მოგიწ. ხო. გააძინეთ კაცი. ღმერთი და მღვდელი მაშინ გაგახსენდებათ, როცა გაგიჭირდებათ ხოლმე. უშ, სანთლების ქურდ, შენ აქ წამს ღმერთი არა? მოდი დაიგერგე აქედან. ამათაც ჯვრის წერა მამინდომეს. წადით. სიყვარულის გვიდა გავუსტათ ამ შუაღამისასა. ნეტ არ მესულიყავით. დიაკონმა შეიძლება მამა ჩემი გააღვიძოს. უნდა გავიქცეთ. სად? სადცაა გათენდება, რამე უნდა მოვიფიქროთ. ვაიმე, ახლა რა გავქნათ? ჩემი მამლის ხმა. 1000 ხმაში გამოვარჩევ. მოდი, ჩემს ხოხ შევაფაროთ თავი. ხორველიან სოფელში ვერავინ დაგვიწყებს ზებდასა. რა კარგად მოიფიქრე, ბერო. მერე სიკვდილის არ გეშინია? შენთან არაფრის არ მეშინია. შენი ჭირი მე სოფო. დამაცა, დედაკაცო, სული მომათქნელი. და აი ეს კუთხე მეტი ჩათხარე განივრა. აი შენ ჩაგთხარა მამაზე ციერმა შენ. ნი ვერ ჩავეტე. არ მომკლა შაბანე ბაბაო. ეგრე დღეში ხარ კაცო, ჰა? შენ ახარ ბავღო. რა გულები დაგვიხეთქე შვილო? რა შვებით ადამიანო? აგე ჩემს დედაკაცს კითხე, ეგ მოგახსენებს. რა ვქნა შვილო? თავა თუ არ დავიჭირეთ თადარიგი, ვინ მოიცნის ჩვენი საფლავის გასათხრელად? ჰეი, მელა, საით მიაცურცულებ მაგ ვარიკასა? ცოლი ვითხოვე, ჯაბანა პაპაო. დაიცა. ე გოგო, ზაქარასი არ არის. ზაქარასი იყო. ახლა ჩემია. ხვერი ჭირივე. თამარ, მამაწო დედოქი, დავლოცურეთ ეს ბალღები. რას ამბობ, კაცო, საფლავიდან დალოცვა სად გაგონილა? კეთილი გულით ნათქვამი, საფლავიდანაც მიუვათ. კეთილი ვიცი ხოლმე ამ მამაწოდე მეთქი, არ გეყურება მამაწოდე. აჰა, თავისი ნათქვამა რომ ხარ. აბა, თქვენი გამარჯვებისა იყოს შვილებო. თქვენმა ამჯობინოს თქვენი მტრისასა. გამრავლდით, იბედნიერეთ, მაგრამ ისე კი ნუ სხვისი ჭირისა არა გაგეგებოდეთ რა. ო, შვილო, იხარე და გამრავლდით. ნუ გეშინია დღეიდან თქვენ ვერავინ დაგაშორებთ. თქვენმა გამოჩენამ ხორველა სულ გადამავიწყდა. მადლობთ, ბებო. ნელა, გოგო. ეს რაღა? ეშმაკმა იცის მაგის თავი დატანი. ესენი შვილო წმინდა ნაწილებია. ამათზე ძვირფასი არა გამაჩნია რა. ამათთან ერთად უნდა დავიმარხო. ამათ ენაცვალოს ჯაბანა. აბა ჩვენ გავიქეთით. თუ ვინმე გვიკითხოს, აქეთ არ ჩაგვივლია. გაიქეთ? ხო, გავიგეთ, შვილო, გავიგეთ. ჩქარა. ნამდვილად გამოპარულები არიან. ენასკბილი დააჭირე, გალო. რომელი ხარ მანდა? რომელი ხარ? არ უპასუხო. დგას და სიკვდილს ელოდება. ნუ გეშინი რა გიტყვეს? ა, ბონტერი, შენ ხო არ ახმოვოდი წუხელა, ა? დაიცა. მაყარე და ხელს მომკიდე ჩვენ არ აყვავს. მოდი ეს ჯერი მაინც დავამტვრიოთ. აი ჩემი თითები. ეს არის ეს. ბერუას ეგეც ეყო. მას დაკა. მოიდეს ახლა ხორბელა. ვაიმე, სოფო. ვაიმე შვილო. გავიღუპე. ზაქარო! ზაქარო! გაიღვიძე კაცო, გოგო აღარ ჩანს, გაუტაცნიათ. როგორ თუ გაუტაცნიათ? მოუკლავ, მაგ გველის ციცინას მოუკლავ და მოუკლავ. ხედავ რა გამიბედა, ზურაბ. ზურაბ, ხედავ რა გამიბედა. ხედავ რა გამიბედა. თავლაფი დამასხა მაგ ციგლიანმა მაგარმა. ციგლიანმა მაგარმა. თავლაფი და ჩემი თვალი დავინახე სოფლის საკედარში მე. როდის მოხდა ეს? მამალმა მესამე დრო იხიბლა. მერე ამდენ ხანს სად იყავ შენ? შოგაძაღლო შენა. სად იყავ? ევარი! ევარი მაგ ევარი იგარა. ევარი! ახია ჩემზე რატო წუხელ? ჯვარი არ დავწერი, ა? გავიღოთ კარი! ვირთხება სანჯავე! გავიღოთ კარი! თებრო! სათემაზე მეტრევო შენო! დედას გიტირებთ ყველაზე! გავიღოთ კარი! აი მედადი! შევღონდი ხალხო! ვირთხები მიშალეთ! თებრაშა წუწუწახლო შენო! სად ახართ ვინმე მომხედეთ კაცო? მიშალეთ ხალხო ვინ ახართ მომდავენე? სოსი? ცოცხალი ხარ ვიო? თუ იშმოთო. ვაიმე. აკი ხოროლამ გადაიტანაო. რა მოგივიდა სოსი ვერ მიშალე? თუ იშმოთო. ბეშანა ბიჭო, ბეშანა. სოსი. ბიჭო, თუ იშმოთო. თუ იშმოთო. დაიცა ბიჭო. გამწობდი. გამწობდი. ქაჩები დაიცა. ქაჩები გაიქეცა. დაიცა მეთქი ბიჭო. ბეშანას სახე მიუღია დაიცა. წყებს მაგაცვა, წყებში ვეღარ უნდა მიცნოს კაცო. ეგრევ გევარ ქაჩსა დარეჯა. მაგან მეტი არ აღიყლურწოს უარესები მაეჩვენება. სოსი, ბეჟანს რო ლეკვები დააბარე, ჩამოგიყვანა ბიჭო. ლეკვებიო. ჩაუმიყვანა, ჰა? ბეჟანა, ბიჭო, მართლა ცოცხალი ხარ? ბეჟან, მაშ ყველაფერი მომეჩვენა, ბიჭო. ჰა? ვინ დაგიყარა ხმა, მე მაგის დედა ვატირე. ქიზიყში მოკლესო. უთო თებროიზავდა ის ქელკურტუმა ის. ხედა ამ დარეჯანა. რა სასწაულები ხდება. ბეჟანი ცოცხალი დაგვიბრუნდა ქალო. როგორ გაიხარებს ბიჭო შენი ოჯახი? ხორციელია. დარეჯან ღმერთმა ნამდვილი. აა სოსი, გამომართვი. არა. ეს ლეკვი შენი იყოს. არა, ბალღები მიყვა, გაიხარებინო, ვერა. დაიყვა კაცო. მეორეც ამყავს. ბალღები. გამართვი, გამართვი. აბა, აჩო. მადლობელიო. აჩო. მადლობელი ვარ. შენი ჭირინი ლეკო მოგილი თვალის ჭირინით. მადლობელი ვარ ღმერთო. ეი, სულკატიანო! გამოდი, გამოდი, რო! სული გაგაფხობინო, გამოდი! სად იმალები, გამოდი! სად დაგყავ ჩემი ქალი, სად? ამისი თორე მაგის სიტყვია შენ და შენი ბრალი დაგიგებინო შენი. ამისი. ეხლა კი ცოცხალს აღარ გაგიშვებ. შენ დედავატი. დავხანჯლავ! სად არის? მოკლავ მაგ პირტი ყველასა მაგასა. მოკლავ! იცოდეს სხვის საქმეში ნუ ერევი. ეს ხსენავთ ნუ ასხამ ზურაბ. შენ რას მიეთმოედები მაგა? კაცო, სოფო, ჩემი საცოლეა, ჩემი, გაიგეში. სად არის მომეცი კეთი? კეთი მომეცი აქ. მოვე, გამიშვით. გამიშვით. მიდი. სად ახარ, ბერუა? საცოლე მომტაცე რა. აი, სად? დავას. აი. აი. აი აქ. აი სად? აი სადა აი სადა ხარ შეგეგონა ვერ მიგაგნებდით არა რა გადაგიყრია და ხორბალი თავზე მოვიდა ზურაბი რომელი ხარ მაგა ეს რა ფიქრა კაცო. რა იქარა? აი არ დაგედო, არ დაგედო. იჯექი მანდ პატარა ხანს. მოგიხდება დაწყნარდები. ბედინა, ბედინა. ისე რომ იცოდე, ჩემი სათევზაო სათლი ისევ შენზეა. ბედინა, დავაგე ბედინა. ბედინა, რა იქარა? ბედინა. აქ არავინ არ არის. ბედინა. გიჟი იყო სახლში დამალული. კაცო, ეგენი ახლა ლეკეთში იქნებიან გადასული. ვაიმე შვილო! დევარი! რამე შეიძლება ზაქარო. დევარი! შახია სად არის? ჩავდე. გადი საქმე ბანკეტი ვიყიდე. ზაქარ. აკი. რამდენი მძინებია კაცო? უშე დაკარგულო შენა. შენ უნდა გავდე ჩემი ხალი. ვერ გაგიქცემა ვერა. ვერ გაგიქცემი. ჩემი ხელი დაკარგა. ჩემი ხელი ეგაში. მარინე ქალო, მარინე, წყალი ჩქარა. მარინე. დაიცა ზაქარ. ახლავე გავარკვევ ყველაფერს. სოფო შვილო, სიმართლე უნდა თქვა. ძალა იხმარა თუ შენი ნებით წამოყევი? ჩემი ნებით წამოყევი. რას ერჩით ამ ბიჭს? უბრალო ყოფილა. ქალსაც აზომებია და ძალა. აგე? ეგეც შენი სანაკებო შვილი. ხელი არ ახლო ჯალხო. ყველაფერი ჩემი ბრალია. სიძე შეძველო შენ. რა კარგი ხარ ჯალხო, როგორ მიყვარს? რა გიხარ ეგო? ნახეთ რა მიგეშია. დადექ რო საბოლოოდ გაგაცალე. დადექ, მომხადე ხო ლეჩა? მომჭერი თავი. დადექში არ გასაშო. უშე ხორო. ჩახვლიკო. დედი, სიძე ნუ მოყალი, დედი. ჯედი. დაიდი. დაიდი რა საბოლოოდ ღერა გავაცალო ეს ბუწუწები. დადექში არ გასაშვებო შენა. გამიღე. გამიღე რო საბოლოოდ შეგდგე ციხრი. გამიღე. რა ამბავია? რა დღეში ხართ? რა ყენობა გაგიმართნიათ აქა? ბერუამ ცოლი მაიყვანა დარეჯა. ვილი გაგიბედნიერდა, ქალო. გამიბედნიერდა თუ არა, ეგ კიდევ საკითხავია. ბიჭო, რა ამბები დაგიტრიალებია აქ? ქოჩორი, რა უყობალო? კევხიაშვილებს გავუცვალე ქალში. აი, სრულეტადილი მამაილავ. რა კარგი ფეხი მქონია. ეს რა გოგო ჩაიგდე ხელში კაცო. ეს შენი ფეხში იყოს. მოდი ერთი ბიჭო პროსტი იყო. ეხლა ისე შენი გაბედნიერება ხორას ბარს ყოფილა აი როგორც ამბობენ გამონელებია გასპარესა. როგორც ამბობენ კაცო აი ხალხში რო ამბობენ რო იტყვენ იმას რა სიკვდიან კაცო. ზოგი ჭირი მარგებელიაო გასპარ. ზოგი ჭირიო, ზოგი ჭირი მარგებელია როგორ არის ზოგი ჭირი მარგებელი. შენ რაღაც აკეთებ ახლა. ვაიმე. აბა დაიკარგე აქედან. თუ ძალიან გინდა ადე მანდედან გვიცქირიან დე? რა გინდა დედი მაგ პატიოსანი კაცისაგან, რას ერჩი ჰა? მე ვიცი რასაც ვერჩი. აა მე რომ მეც მოვედი. საფლავის ხრა დაუმთავრე. ხომ გითხარით, თქვენ ვერავინ გაქხრით მეთქი. ა ბეროა, კეიფობთ თუ არა? კეიფობ, ჯაბანა ბაბაო, კეიფობ. რა კარგია.